ეხლა მინდა გაჩვენოთ შეკვეთას ვანთავსებ და გაჩვენოთ ფასდაკლება და მოკლედ შიდა სამზარეულო რა ხდება შიგნით. მოკლედ კალათაში უკვე რაღაც პროდუქტები მაქვს გამზადებული. აი გაჩვენებთ, აი ეს არის კალათა. ხო, მოდი სანამ კალათაში გადავალთ, გაჩვენებთ, თუ კი აპლიკაციის გადმოტვირთვა გინდათ, აი აქედან უნდა გადმოტვირთოთ. ეს რა თქმა უნდა რეგისტრირებულ კონსულტანტებს ეხება. თუ რეგისტრირებული არ ხართ, უნდა დარეგისტრირდეთ. მოკლედ გადავიდეთ კალათაში და ეხლა გაჩვენებთ რა მაქვს შეკვეთილი. აი ეს თეფშები, რომელიც უნდა შევავსო, უნდა გამოვწერო, აი ეს მინდა ხუთი ცალი, იმიტომ რომ თითო მაქვს. აი ესე რაოდენობა შემიძლია პლიუსით მოუმატო და მოუკლო, მაგრამ შემიძლია ჩავდგე აი ამ რიცხვში და პირდაპირ რამდენიც მინდა ის რიცხვი ჩავწერო. მოკლედ, ხუთი თითო მაქვს, გამოვიდა ექვსი. ღრმა თითო-თითო მეყოფა. აი ესენი. მოკლედ, ესეც სიახლეა თმის დასახვევი და გამოვწერე ესეც და სამტალღოვანიც, აი ესეთი. ფასებსაც ხედავთ, აქ ხედავთ კატალოგის ფასსაც, ჩემ ფასსაც და ქულასაც. ეს არის ფუმფულა თმის ქაფი, ესეც სიახლეა და გამოვწერე. და ეხლა გაჩვენებთ მე როგორც VIP კონსულტანტს, ანუ კონსულტანტი, რომელიც ყოველთვის ვაკეთებ 100 ქულას, ვარ VIP კონსულტანტი და რა პრივილეგიები მაქვს. გადავიდეთ პერსონალურ აქციებში, სადაც განთავსებულია ყველა პრივილეგიები. აი ამას თუ ჩამოვშლით, ჩამოიშლება კატეგორიები. ანუ კუპონები და ბარათები, რომელიც უკვე დაგროვებულია და მაქვს, ესეთი აქციები ხშირად არის კატალოგში. VIP კონსულტანტის პროგრამა, რომელშიც ვმონაწილეობ. ასევე მაქვს დრაივი, რომელიც მაძლევს დამატებით ფასდაკლებას 60%-იანს და დამატებით გათამაშებაში მონაწილეობას ვიღებ და Like Faberlic-ი. Like Faberlic-ი აქვს ყველა კონსულტანტს, რომელიც ყველა კატალოგში აკეთებს მინიმალურ 45 ლარიდან ზემოთ შეკვეთას. ვნახოთ ეხლა. ესე შემიძლია ჩამოვსქროლო, მაგრამ მოდი გადავიდეთ VIP სტატუსებში. VIP პროგრამაში ნიშნავს, რომ მე მაქვს სამი 70%-იანი ფასდაკლება პროდუქტზე, აი მაგალითად ნახეთ VIP 3-ის პერიოდი და მენახება, რა თქმა უნდა, თუ ამ კატალოგში მე არ გამოვიყენებ ამას, მომდევნო კატალოგში გამოვიყენებ. ეხლა დავკლიკავ აი აქ პროდუქტის არჩევას და გაჩვენებთ. აქ არის ჩამოთვლილი ყველა ის პროდუქტი, რომელიც კატალოგში არის წარმოდგენილი. აი აგერ წერია, რომ მე მაქვს სამი ცალის არჩევის უფლება, მაგრამ ჯერ არც ერთი არ გამომიყენებია, ანუ შემიძლია სამი ცალი ავარჩიო. აქ ხედავთ ფასებს, რა ფასად ავიღებ. მაგალითად, ეხლა მინდა მესუნამო. შემიძლია აი ესე ავარჩიო, მაგრამ შემიძლია თუ კი ვიცი კონკრეტულად რომელი სუნამო მინდა, მაშინ აი აქ შემიძლია ჩავწერო. ჩავწეროთ ეხლა 30 30, შემდეგ ძიებას დავკლიკავ და კოდი არასწორად ავკრიფე. აი ეს, მაგალითად, აი ეს სუნამო არის 75 ლარი ღირს, 76 და მე ვიღებ აი ამ ფასად. ანუ ძალიან კარგია იყოთ VIP კონსულტანტი. ნუ აქ სხვადასხვა პროდუქტებია, ეხლა რადგან ეს სუნამო იწყებოდა 30-ზე, სხვა პროდუქტებიც მაჩვენა, რომელიც ამ არტიკულით იწყება. ავარჩიოთ ერთი ეს, ერთი ეს და ერთიც ეს. დავკლიკოთ გამოყენებას და ამ ყველაფერს გადაიტანს ჩემს კალათაში. ეხლა კიდე გაჩვენებთ რა არის Like Faberlic. Like Faberlic-ში არის ასევე ყველა პროდუქტი, რაც კატალოგში არის და იქაც 70%-იანი ფასდაკლება მაქვს. აი აგერ ნახეთ 70%-იანი ფასდაკლება. ანუ გამოდის, რომ მე ყოველ კატალოგში მაქვს ოთხი 70%-იანი ფასდაკლება, ანუ ოთხ პროდუქტს ავიღებ ამ ფასად. დრაივში არის ძირითადად სუნამოებია და აქაც მიწერს, რომ მაქვს 60%-იანი ფასდაკლება და ეს სუნამოა ხანდახან უფრო მეტია და ანუ სხვადასხვა კატეგორიებია ყოველ კატალოგში და დამატებით, როგორც გითხარით, დრაივის მონაწილეები ვიღებთ გათამაშებაში მონაწილეობას. და ეხლა გაჩვენებთ კიდე VIP კონსულტანტ აქვს. აი სიახლეებს როცა ვიწერ, აი სიახლეები VIP 9 დონიდან რას ნიშნავს? კონსულტანტი, რომელიც იწყებს 100 ქულის გაკეთებას და ხდება VIP კონსულტანტი, ანუ VIP ერთი კატალოგი, VIP ორი კატალოგი, სამი კატალოგი, ოთხი კატალოგი, ხუთი კატალოგი და აი ეს კონკრეტული ფუნქცია სიახლეები მეცხრე VIP-დან ირთვება, ამიტომ აწერია VIP დონიდან. ნახოთ ეხლა რა არის სიახლეები. ჟანგბადის შამპუნი გვაქვს სიახლე. თმის შრატი ამპულებში, ესეც სიახლე გვაქვს. თმის საღებავი დაგვემატა შავ ლურჯი და დაგვემატა 11 რვა, როგორც ხედავთ, რომელიც ამოღებული იყო და რა თქმა უნდა დავტესტავ ამას. აუცილებლად. ასევე აი ეს ცხელი შოკოლადის ფერი, მოთხოვნადი ფერი იყო და ესეც დაგვემატა. ექსპერტის სერია, ნახეთ, სახისა და კრემის წრიული პლასტიკა, თვალის ირგვლივ კრემი, სახის შრატი, ლიფტინგის ეფექტით, ღრმა ნაოჭები, მოკლედ ესენი არის ყველაფერი სიახლეები. ასევე გვაქვს სახის დამცავი გელი. აი, ესეც ექსპერტის სერია არის, უნივერსალური კანის დამატენიანებელი გელი მენოპაუზის პერიოდში, აი ესეთი პროდუქტი დაგვემატა. ასევე არის ინტიმ გელი მოზარდებისთვის, ასევე არის ინტიმ გელი დედებისთვის და ინტიმური ჰიგიენური გელი რძის მჟავით. აი ესეთი, ნახე რამდენნაირია კატეგორიების მიხედვით, ესეც არის მენოპაუზის დროს. ნახოთ აბა რა განსხვავება აქვს. ეს არის ლუბრიკანტი იქნება ეს, უნივერსალური კანის დამატენიანებელი გელი და ეს არის ინტიმ გელი მენოპაუზის დროს. აუ, ძალიან მაგარი. ესეც არის ფხვნილი ფერადების, რაც სიახლეა და შემოვიდა ჭურჭლის. ეს გრინლის სერია არის, კონდიციონერი, უნიტაზის საწმენდი, ჰაერის გამწმენდი, ესეც არის სინჯი, ახალი პარფიუმერიული სუნამოსი, რომელიცაც ალბათ მერე ავიღებთ. ეს არის პაჩები, ფასებსაც ხედავთ, რა თქმა უნდა, ქოლგები, ჩვენ ქოლგებიც გვაქვს სხვათა შორის. უიმე, რა ლამაზი ქოლგაა, ნახეთ ნახატებით. ვაუ. აი ესეთი. სატინის ყელსახვევები, აი ესეთია, ძალიან ლამაზებია და ძალიან კარგი ხარისხის არის. წინდები, ზომების მიხედვით, რა თქმა უნდა. ეს არის სხეულის პაჩები, ანუ ასეთები გვქონდა ფეხის პაჩები, გვქონდა კი არა და გვაქვს ფეხის პაჩები და გაჩვენებთ ეხლა გადავალ ამაზე და კბილის ჩხირები, ანუ კბილის ძაფით პატარები ნახეთ, აი ესეთებია. პაჩებსაც გაჩვენებთ. აი ესეთებია, 50 ცალია. და ეხლა ვნახოთ ეს. აი ესეთი პაჩებია. ვნახოთ რისთვის გამოიყენება, აუმჯობესებს კანის ხარისხს, ჭიმავს კანს, ამაღლებს მის ელასტიურობას, ხელს უწყობს წონის დაკლებას, აძლიერებს სისხლის მიმოქცევას, აჩქარებს მეტაბოლიზმს, გამოაქვს ტოქსინები, სხვათა შორის იმ ფეხზე დასაკრავ პაჩებსაც გამოაქვს ტოქსინები, გამოდგება სხეულის ნებისმიერ მონაკვეთზე და შეფუთვაში არის სხვადასხვა ზომის 40 ცალი პაჩი. ვაუ! ძალიან მაგარი სიახლეა. რა თქმა უნდა, ამასაც დავამატებ ეხლა. რა შეიცავს? ზოგადად რო იცოდეთ, აი ესეთი აღწერა აქვს ყველა პროდუქტს აბსოლუტურად. მოდი დავამატოთ ესეც, ესენიც კალათაში და აი ასე წინდებიც. ყელსახვევი არ მინდა, ქოლგა აი ეს მინდა და ზემოთ კიდე რაც იყო გელ ლუბრიკანტები, ინტიმ გელები. მოკლედ, აი ესე ჩავამატოთ ეხლა და გავაგზავნოთ თქვენთან ერთად შეკვეთა. იმიტომ რომ ხო უნდა დავტესტოთ სიახლეები. ესეც მინდა. ნახოთ, კაკრას ჩემი ასაკისთვის არის ეს ექსპერტის სერია. თხილის ფერს არ გამოვწერ, მე არ ვიღებავ. 11 რვა გამოვწერე, ორი ცალი იყოს. გამოყენებას დავკლიკოთ და ეხლა დავასრულოთ შეკვეთა. შეკვეთას მივიღებ, აი მიწოდების ტიპი ბათუმი აღმაშენებელზე.. ჩემს სააგენტო პუნქტს ვუთითებ. იმიტომ რომ ამ დღეებში ბათუმში მივდივარ და იქ ავიღებ, ანუ მოსახერხებელია, როცა წახვალთ სხვა ქალაქში, მაგალითად, თუნდაც თბილისი, ბათუმი, თქვენ სადაც იქნებით, იქ შეგიძლიათ მიუთითოთ პუნქტი. საქართველოს ძალიან ბევრ ადგილებში არის პუნქტები, ასე რომ თქვენ არ დაგჭირდებათ. მოკლედ, შეკვეთის დადასტურება და ჩემი შეკვეთა გაგზავნილია. აი სულ ეს არის. ქულებიც გაჩვენებთ ახლა, ქულებიც იყო, უბრალოდ არ მივაქციე ყურადღება. არ გავახმოვანე, ესე რომ ვთქვათ. გავაკეთეთ რამდენი ქულა ვნახოთ. 162 ქულა და 1111 ლარის კატალოგის ფასით შეკვეთაში მე გადავიხდი 838 ლარს.